Geneva is a quadram that Chun Gansahir will sack it, Hebisha Sahip informatives who are groped, Khartoum Khareze, Chavdiort, Tschinualshi, Ahal Goshits, the Shemdek Moscow Tanets Gan Hill out concrete ultemeps. Chun Trasmois Miatis problem a bit at Devnilebs to Actualuria. Minda Gitratrom completed Tramira Bullets, Hinualis Musaklao Bazaris. Still of political Chiril Shiar, Renesa Damian, Bigamo and Bulnida, Mati problem a bismogore Basheli, Swagzebi de Sashuale Bibichot. Holodros რუსეთის უფლება მოსილი პირისგან ადგილი ჰქონდა მესიჯს, რომელიც ოკუპირებულ ქართულ სოფლებში გარკვეულ სამეწარმეო ობიექტების გახსნას ეხებოდა. Გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რუსეთი ამ ადგილების სხვა დანიშნულებისამებრ გამოყენებას გეგმავდა. Რაზეც ჩვენ გამოვთქვით შეშფოთება გულთან მივიტანეთ ეს საკითხი და სწრაფად მივიღეთ შესაბამისი ზომები. Შევიკრიბეთ ყველა, გადავედით და მოვინახულეთ სწორედ ის ადგილები. Მინდა გითხრათ, რომ იქ მსგავსი არაფერი მიმდინარეობს. Არანაირი გადათხრა ან რაიმეს გადატანა ჩვენი არ გვინახავს. Მიმოსვლა ცალმხრივია და ესაც ურია, ისინი შემოდიან ჩვენ ვერ გადიოთ. Იქაც ნათესავები ყავს, ისინი ყავს, შეიძლება რომ მიყიდე და მოყიდე და არ გამოდის ესეთი ამას მუშაობა უნდა რა. Ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო, ჩვენთვის საინტერესო საკითხებზე იყო ლაპარაკი. Ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის რომ აღდგეს ურთიერთობა ჩვენსა და ოსებს შორის, იყოს მისვლა, მოსვლა და რაიმე საშუალებით გამოიძებნოს საერთო ენა.